მიქა, თავი პირველი. უფლის სიტყვა, რომელიც მურეშეთელ მიქას მიმართ იყო იუდას მეფეების, იოთამისა და ახაზის დღეებში. სამარიასა და იერუსალიმზე რომ იხილა. ისმინე ყველაერო. გაიგონოს დედამიწამ და მისმა სისავსე. უფალი ღმერთ იყოს მოწმე თქვენს წინააღმდეგ. უფალი თავისი წმიდა ტაძრიდან. რადგან აჰა უფალი გამოდის თავისი ადგილიდან. ჩამოვა და ფეხქვეშ გათელავს დედამიწის სიმაღლეებს. მთები დადნებიან მის ქვეშ და ველები გაიპობიან. როგორც ცვილი ცეცხლში, როგორც ციცაბოდან ვარდნილი წყალი. იაკობის დაუმორჩილებლობისა და ისრაელის სახლის ცოდვის გამო ეს ყველაფერი. რა არის იაკობის დაუმორჩილებლობა? განა სამარი არ არის? რა არის იუდას მაღლობი? განა იერუსალიმი არ არის? ქვის გროვად ვაქცე ველზე სამარიას. ვენახის გასაშენებელ ადგილად. პრამალზე გადავყრი მის ქვებს და მის საძირკვლებს გავაშიშვლებ. მისი ყველა კერპი დაიმსხვრევა. მისი ყველა შესაწირი ცეცხლში დაიწვება. გავანადგურებ მის ყველა ქანდაკს. რადგან მეძავობის გასამრჯელოთი აგროვებდა და მეძავობის გასამრჯელოთივე დაუბრუნდება მათ. ამაზე ვიგლოვებ და მოყვები მოთქმას. ფეხშიშველი და ტიტველი ვივლი. ტურასავით ვიკივლებ და სირაქლემასავით ვიგონესებ. რადგან განუკურნებელია მისი ჭრილობები. რადგან იუდას მიადგა და ჩემი ხალხის კარიბჭესაც, თვით იერუსალიმსაც უძია. ნუილაპარაკებთ გათში, ნუიტირებთ ბეთლეყაფრაში, ტვერში გაგორდით. წადი შენს გზაზე, შაფირის მკვიდრო, შიშველი და შერცხვენილი. ვერსად გაიქცევა ცაანანის მკვიდრი, გლოვაა ბეთელში, არ არის შემწეობა. სიკეთის მოლოდინში დაუძლურდა მაროთის მკვიდრი. მაგრამ უბედურება ჩამოვიდა უფლისგან იერუსალიმის კარიბჭეზე. ეტლში შეაბა ბედაურები ლაქიშის მკვიდრმა. ის არის ცოდვის დასაბამი სიონის მკვიდრისთვის, რადგან მასში აღმოჩნდა ისრაელის დანაშაულებანი. ამიტომ მორეშეთ გაც გაუგზავნი განშორების წყვენს. არ არიან სანდონი აქსიბის სახლები. სიცრუე დაქცევიან ისინი ისრაელის მეფეებს. ახალ პატრონს მოგიყვან მარეშას მკვიდრო. ყადულამამდე მიაღწევს ისრაელის დიდება. თავი მოიტიტლე, თმა შეიჭერი შენი სანუკვარი შვილების გამო. არწივივით გაქაჩლდი, რადგან განდევნილნი იქნებიან ისინი შენგან. თავი მეორე. ვაი უმართლობისა და სიავის გამზრახველთ თავიანთ სარეცლებზე. გათენებისთანავე რომ უყავთ სისრულეში, რადგან მათ ხელთ არის ძალა. მოუნდებათ მიწა, ართმევენ. მოუნდებათ სახლები იტაცებენ. ძალადობენ ადამიანსა და მის სახლზე, კაცსა და მის სამკვიდრებელზე. ამიტომ ასე ამბობს უფალი. აჰა, ისეთი სიავის მოწევას ვაპირებ თქვენი მამების სახლებზე, რომლიდანაც ქეც ვერ დაიძვრენ და მედიდურად ვეღარ ივლით, რადგან უბედურების ჟამი იქნება. იმ დღეს ანდაზებს გამოთქვამენ თქვენზე. დიდი გლოვა იქნება და ეტყვიან. სრულად გავნადგურდით. ჩემი ხალხის წილხვედრი სხვებს მიეცა. როგორ წამერთვა? ჩვენი მიწები უცხოთ დაუნაწილდა. ამიტომ არ გეყოლება შენი წილის საბლით გადამზომი უფლის საკრებულოში. ნუ წინასწარმეტყველებთ, ამბობენ თრუ წინასწარმეტყველები. ნუ წინასწარმეტყველებთ, რადგან შერცხვენა არ გვეწევაო. ასე არ ამბობენ იაკობის ახლო. განა სულმოკლია უფალი. ასეთია მისი საქმენი. განა სიკეთე არ მოაქვს ჩემს სიტყვებს მათვის, ვინც გულწრფელად იქცევა. ხალხი გუშინ რომ ჩემი იყო დღეს მტრად აღმიდგა. სამოსელსა და მოსასხამს ხდით ბრძოლიდან დაბრუნებულთ. შვიდად მომავალთ. ჩემი ხალხის დედაკაცებს აძევებთ მათი სანუკვარი სახლებიდან. მათ ბავშვებს საუკუნოთ ართმევთ ჩემს დიდებას. ადექით და წადით, რადგან არ არის აქ განსასვენებელი ადგილი. შებილწულია იგი და სასტიკად განადგურდება. რომ მოგატყუოთ ქარისა და სიცრუის მადევარმა კაცმა. მეგი წინასწარმეტყველებთო, ღვინოსა და მაგარ სასმელზე. ამ ხალხის სასურველი წინასწარმეტყველიც ის იქნებოდა. უცილობლად შემოკრებ, იაკობ, მთლიანად.
შევკრებ ისრაელი ხალხის მონარჩენს. ერთად შევკრებ მათ, როგორც ცხვარს ფარეხში და ფარას შუაგულ საძოვარზე. ახმოვდებიან ისინი ხალხის სიმრავლის გამო. აივლის მათ წინაშე მგრეველი, კედლებს შემუსრავენ. კარიბჭეს გაივლიან და გამოივლიან. მეფე წარუძღვებათ წინ, უფალი კი სათავეში. თავი მესამე. თქვი, ისმინეთ იაკობის თავკაცნო და ისრაელის სახლის მთავარმა. განათქვენი ვალი არა სიმართლის ცოდნა. სიკეთის მოძულენი და ბოროტების მოყვარული ხართ. ჩემს ხალხს ტყავსაძრობ და ძვლებიდან ხორცს აგლეჯთ. ჩემი ხალხის ხორცს ჭამთ და ტყავსაძრობთ მათ. ძვლებს უმტრევთ და ანაკუწებთ, როგორც ქოთანში ხორცს, როგორც ქვაფში ჩასაყრელად. მაშინ შეღაღადებთ უფალს, ის კი არ გიპასუხებთ. სახეს დაგიმალავთ ღაღადისას, რადგან ბოროტ საქმეებს ჩადიოდით. ასე ამბობს უფალი წინასწარმეტყველებზე. გზაკვალს რომ ურევენ ჩემს ხალხს. კბილებით საჯიჯგნს მისცემ და მაშინვე მშვიდობას ქადაგებენ. მაგრამ პირში ჩასადებს თუ არაფერს მისცემ, მაშინვე ომსაცხადებენ. ამიტომ დაგიდგებათ ღამე ხილვათა გარეშე და სიბნელე მისნობის გარეშე. ზეჩავა წინასწარმეტყველთა თავზე და დღე დაბნელდება. გაწმილდებიან მისნები და შერცხვებიან მკითხავები. ყველანი პირზე აიფარებენ ხელს, რადგან პასუხი არ იქნება ღმერთისგან. მე კი ახსილი ვარ ძალითა და უფლის სულით, სამართლითა და სიმტკიცით, რომ გამოუცხადო იაკობს მისი დანაშაული და ისრაელს მისი ცოდვა. ისმინეთ ეს იაკობის სახლის თავკაცნო და ისრაელის სახლის მთავარნო. სამართალი რომ შეგიძულებიათ და ყოველივე სწორი გაგიმრუდებიათ. სისხლით რომ აშენებთ ციონს და უსამართლობით იერუსალიმს. ქრთამით რომ შეჭით სამართალს თავკაცნო და გასამრჯელოს საფასურად მოძღვრავთ მღვდლებო. ვერცხლზე მისნობთ წინასწარმეტყველნო, თანაც უფალს ეყნობით და ამბობთ, განაჩვენ შორის არ არისო უფალი, არ გვეწვევა უბედურება. ამიტომ თქვენ გამოიქნება, რომ მინდორივით მოეხნება სიონი, ქვის გროვად იქცევა იერუსალიმი, ტაძრის მთა კი ტყიან მაღლობად. თავი მეოთხე. დაიქნება უკანასკნელ დღებში, რომ უფლის სახლის მთა მთათა სათავეში გამტკიცდება. ამაღლდება იგი გორაკებზე და ყოველი ხალხი მისკენ დაიწყებს დინებას. მრავალი ხალხი მოვა და იტყვის, მოდით ავიდეთ უფლის მთაზე, იაკობის ღმერთის სახლში, რათა მან გვასწავლოს თავისი გზები და ვიაროთ მისი ბილიკებით, რადგან სიონიდან გამოვარ ჯული და იერუსალიმიდან უფლის სიტყვა. მრავალ ხალხ შორის სამართალს განსჯის და ამ ხელს ძლიერ შორეულერებს. ისინი მახვილებისგან სახნისებს გამოჭედენ და შუბებისგან ნამგლებს. აღარ აღმართავს მახვილს ერი ერზე და ომს აღარავინ ისწავლის. და დაჯდება თითეული თავისი ვაზისა და ლეღვის ქვეშ და აღარაფერ შეუშინდება, რადგან საბაოთ უფლის ბაგემ ბრძანა. იაროს ყოველმა ხალხმა თავთავიანთი ღმერთის სახელით, ჩვენ კი უფლის ჩვენი ღმერთის სახელით ვივლით უკუნითი უკუნისამდე. იმ დღეს ამბობს უფალი, შევკრებ კოჭლებს, შევაგროვებ განდევნილებს და მათ ვიზეც მემოვაწია უბედურება. ნატამალად მოვიტოვებ კოჭლებს და გაფანტულთ ძლიერ ხალხად. და იმეფებს უფალი სიონის მთაზე ამიერიდან საუკუნოდ. შენ კი სამწყსოს გოდოლი, სიონის ასულის მთავ, შენთან მოვა, უწინდელივით დაგიბრუნდება მეფობა იერუსალიმის ასულისა. ახლა რაღად მოსთქვა მხმამაღლა, განა არ არის შენში მეფე, თუ დაიღუპნენ შენი მრჩეველნი, შობი არესავით რომ შეუპრიხარ ძრწოლას, შობი არესავით იტანჯე და ეწამე ტკივილებში სიონის ასულო, რადგან ახლა გამოხვალ ქალაქიდან და ველზე დასახლდები. ბაბილონამდე მიხვალ და იქ გადარჩები. იქ იხსნის შენ უფალი მტრების ხელიდან. ახლა კი შეიკრიბა შენს წინააღმდეგ მრავალიერი. ამბობენ, წაიბილწოსო და ხედავდესო ჩვენი თვალები სიონის უბედურებას. არ იცოდნენ ზრახვანი უფლისა და ვერ მიხვდნენ მის ჩანაფიქრს.
რადგან კალოზე ჩაფანტული ხორბალივით შეიკრიბნენ ისინი. აღსდეგ და გალეწეს იონისასულო, რადგან შენს რქებს რკინად გადავაქცევ და შენს ჩლიქებს სპილენძად. და მრავალ ხალხს დალეწავ და უფალს მიუძღვნი მათ მონახვებს. მათ ქონებას კი მთელი ქვეყნიერების ბრძანებელს. თავი მეხუთე. ახლა კი დაირაზნე რაზმეუთა ასულო. ალყა შემოგვარდღეს. კვერთხს შემოკრავენ სახეში ისრაელის მსაჯულს. შენ კი ეფრათას ბეთლემო, მცირე სიხარ იუდას ათასეულთა შორის, მაგრამ შენგან გამოვა ჩემთვის ხელმწიფე ისრაელში. დასაბამიდან არის მისი წარმოშობა, საუკუნო დღეებიდან. ამიტომ უფალი მიუშვებს მათ იმ დრომდე, ვიდრე არ შობს ის, ვინც უნდა შვას. და დანარჩენი ძმებიც დაბრუნდებიან ისრაელის ძეებთან. დადგება და უფლის ძალით დამწყენსავს. უფლის თავისი ღმერთის სახელის სიდიადით და დამკვიდრდებიან ისინი თავიანთ ქვეყანაში, რადგან ამიერიდან ქვეყნის კიდემდე იდიდებს ის. ის იქნება ჩვენი მშვიდობა, როცა აშური მოვა ჩვენს ქვეყანაში და როცა ფეხქვეშ გათელავს ჩვენს ციხე დარბაზებს. მაშინ აღძრავ მის წინააღმდეგ შვიდ მწყემსა და რვა ხალხის მთავარს. მახვილით დამწყემსავენ აშურის ქვეყანას და ნიმროდის ქვეყანას მის კარიბჭეებში. გვიხსნის აშურისგან, როცა მოვა ჩვენს ქვეყანაში, როცა ჩვენს საზღვრებში შემოდგამს ფეხს. იქნება იაკობის ნატამალი უამრავ ხალხთა შორის, როგორც ცვარი უფლისა, როგორც შხაპუნა წვიმა ბალახზე, რადგან ღმერთზე იქნებიან დამოკიდებულნი და არა კაცზე. იქნება იაკობის ნატამალი უამრავ ხალხთა შორის, როგორც ლომი ტყის ცხოველთა შორის, ლომის ბოკვერივით ცხვრის ფარაში, რომელმაც თუ ჩაიარა გათელავს, დაგლეჭს და არავინ იქნება მხსნელი. აღიმართება შენი ხელი შენს წინააღმდეგ გამოსულებზე და შენი ყველა მტერი მოიკვეთება. და იმ დღეს იქნება, ამბობს უფალი, რომ გავწყვეტ ცხენებს შენ შორის და გავანადგურებ შენს ეტლებს. ქალაქებს გავანადგურებ შენს ქვეყანაში და დავანგრევ ყველა შენს ციხესიმაგრეს. ხელიდან გამოგლეჭ ჯადოქრებს და აღარ გეყოლება მკითხავები. გავანადგურებ ქანდაკებს და სათაყვანო სვეტებს შენი ძიაღიდან, რათა აღარ დაუწყო თაყვანის ძემა შენსავე ნახელავს. ამოვძირკვავ შენს აშერებს შენი წიაღიდან და დავანგრევ შენს ქალაქებს. რისხვითა და გულისწყრომით ვიძიებ შურს ერებზე, რომლებიც არ დამემორჩილნენ. თავი მეექვსე. ახლა ისმინეთ, რას ამბობს უფალი. აღსდეგ და ედავე მთებს, გაიგონებენ შენს ხმას მაღლობები. ისმინეთ უფლის დავა მთებო თქვენს, დედამიწის მარადინო საფუძველნო, რადგან სარჩელი აქვს უფალს თავისი ხალხის წინააღმდეგ და დავობს ისრაელთან. ჩემო ხალხო, რა გაგიკეთიან, რით დაგღალე, მიპასუხე. აკი გამოგიყვანე ეგვიპტის მიწიდან, მონობის სახლიდან და გამოგისყიდე. მოსე, ააროვნი და მირიამი წარმოგზავნე შენ წინაშე. ჩემო ხალხო, გაიხსენე, რა განიზრახა ბალაკმა მუაბის მეფემ და რას პასუხობდა მას ბალყამ ბეყურისზე შიტიმიდან გილგალამდე, რათა შეგეცნო უფლის სამართალი. რით წარვდგე უფლის წინაშე და ვეთაყვანო მაღალ ღმერთს? ყოვლად დასაწველი ერთწლიანი ხპორებით ხომ არ მივიახლო? განაეამება უფალს ათასობით ვერძი, თუნდაც ზეთის 10000 ნაკადული. ჩემი პირმშო ხომ არ მივცე ჩემი დანაშაულისთვის? ნაყოფი ჩემი მუცლისა, ჩემი სულის შეცოდებისათვის? განგიცხადა შენ, ადამიანო, რა არის კეთილი და რას მოითხოვ შენგან უფალი? მხოლოდ სამართლიან მოქმედებას, მოწყალების სიყვარულს და შენი ღმერთის წინაშე თავმდაბლად სიარულს. ხმა უფლისა მოუხმობს ქალაქს და ვინც ბრძენია, შეეშინდება შენი სახელის. გაიგონეთ ხმა არგნისა და მისი შემმართველისა. ჯერ კიდევ არის უსამართლობის საგანძური ბოროტეული სახლში და დაპატარავებული საწყაო, რომელიც ისაძაგლია. განავიტან უმართლო სასწორს და ყალბსაწონებს კალთაში, რადგან დაწაცებული თავისნენ ქალაქის მდიდარნი.
სრულობენ მაშინ ცხოვრებნი და მათი ენა საცდურია მათ პირში. ხო და მეც დაგცემ უკურნებლა და გაგატიალებ შენი ცოდვების გამო. შეჭამ, მაგრამ ვერ გაწყები. ცარიელი გექნება მუცელი. გადაინახავ, მაგრამ ვერ შეინარჩუნებ. ხოლო რაც დაგრჩება, მახვილს მიეცემა. დათესავ, მაგრამ ვერ მოიმკი. ზეთის ხილს დაწურავ, მაგრამ ზეც ვერ იცხებ. მაჭარს დააყენებ, მაგრამ ღვინოს ვერ შესვა. ყუმრის დადგენილებებსა და ახაბის სახლის ყველა საქმეს ასრულებთ და დადიხართ მათი რჩევებით. ამიტომ გადაგცემ ასაოხრებლად და შენს მცხოვრებთ სასირცხოდ. იტვირთავს ჩემი ხალხი შერცხვენას. თავი მეშვიდე. ვაიმე, რომ ნარჩენი ხილის შემგროვებელს და ყურძნის მომცროლს დავემსგავს. მაგრამ ერთი მტევანიც აღარ დარჩა საჭმელად. პირველ მოწეული ლეღვის კი სანატრელი გამიხდა. მოისპო ღვთისნიერი ქვეყანაზე. აღარავინ დარჩა წრფელი კაცთა შორის. ყველანი სისხლის დასავრელად ჩასაფრებულან. ერთმანეთზე ნადირობენ ბადით ხელში. გაწაფულია მათი ხელები ბოროტის ქმნაში. თავარი და მოსამართლე ქრთამს ითხოვენ. დიდებული ხარბი გულით ლაპარაკობს და სამართალს ამრუდებს. საუკეთესო მათ შორის ნარეკალს ახგავს. უწრფელესი კი ძეძვზე უარესია. დადგა შენი გუშაგის დღე, დღე შენი მონახულებისა, დაგიდგა შფოთვის ჯამი. ნუენდობი ახლობელს, ნუ დაეყრნობი მეგობარს. შენს მკერდზე მწოლისგანაც კი დაიცავი შენი ბაგეთაკარი, რადგან შვილი არ ცხვენს მამას. ასული თავისი დედის წინააღმდეგ აღსდგა, ძალი დედამთილის წინააღმდეგ. კაცის მტრები მისი ოჯახის წევრები არიან. მე კი უფალს შევცქერი. ჩემი ხსნის ღმერთის მოლოდინში ვარ. მომისმენს ჩემი ღმერთი. ნუ ხარობ ჩემზე მტერო, რომ ძდავეცე წამოვდგები. ბნელშიც რომ დავჯდე, უფალია ჩემი ნათელი. უფლის გულის წყრომას დავითმენ, რადგან შევცოდე მის წინაშე. ვიდრე ჩემ საქმეს არ განიკითხავს და არ გადამიწყვეტს თავის სამართალს. სინათლეში გამომიყვანს და ვიხილავ მის სიმართლეს. იხილავს ამას ჩემი მტერი და შერცხვება რომ ეუბნებოდა, სად არის უფალი შენი ღმერთიო. იხილავენ ჩემი თვალები ჩემს მტერს, ქუჩის ტალახივით რომ გაითელება. შენი კედლების აშენების დღე, შენი საზღვრების გავრცელების დღე იქნება. იმ დღეს იქნება, რომ შენამდეც მოვლენ აშურიდან და ეგვიპტის ქალაქებიდან. ეგვიპტიდან დინარე ევფრატამდე, ზღვიდან ზღვამდე და მთიდან მთამდე. გაუდაბურდება ქვეყანა მის მკვიდრთა გამო, მათ საქმეთა ნაყოფის გამო. დამწყემსე შენი ხალხი, შენი გვერდხი, შენი სამკვიდრო ფარა, მარტოდ მარტო რომ ცხოვრობს დღეში. ქარმელი შუაგულში, იბალახოს ბაშანში და გილყათში, როგორც უწინდელ დღეებში. გიჩვენებ სასწაულებს, როგორც იმ დღეებში გიჩვენე, როცა გამოხვედი ეგვიპტის ქვეყნიდან. ერები იხილავენ და შერცხვებად თავიანთი ძლიერებისა. ხელს აიფარებენ პირზე და ყურები დაუღრუვდებათ. გველივით მტვერს ალოკავენ, მიწაზე მძრომი ქვეწარმავალივით. კანკალით გამოძრებიან თავიანთი ციხესიმაგრეებიდან. შიშით მოვლენ უფალთან, ჩვენს ღმერთთან და შენს წინაშე შეძრწუნდებიან. ვინ არის შენი მსგავსი ღმერთი? დანაშაულს რომ პატიობს და აღარ უხსენებს ცოდვას თავისი სამკვიდროს ნატამალს? სამუდამოდ არ მრისხანებს იგი, რადგან სიკეთის მოყვარულია. კვლავ შეგვიბრალებს და ფეხქვეშ გათელავს ჩვენს დანაშაულს. ზღვის სიღრმეებში მოისვი ყველა მათ ცოდვას. მისცემ იაკობს ჭეშმარიტებას და აბრაამს სიკეთეს. ძველთაგანვე რომ შეფიცე ჩვენს მამებს.